ვაიმე, რა მჭირს თვალებზე მიშველეთ? ვაიმე, რა ჩაქვდე? მოიცადეთ. ვამპირი ვარ, გაჩერდით, მეგობლებო, ერთი წუთით. რა დედაფეცქებულობას დავაჭირე. ნუ დღეს ვიქნები ცისფერი თვალებით, რა ვქნებ, ვერ ვაჭერ. არ ვიცი რას დავაჭირე. ბავშვებო, გამარჯობათ, მოიცა გავწმინდო. ესე იგი, ნეკა, შენ გაიხარე ამის ჩუქებით, შემახმა ტანზე ოფიციალურად გახდა არ მინდა. ჯერ სუნი არ ազდის, ჩემი სურნელით არის გამტკბარი. კარგით, მეგობრებო, მოკლედ, ყველას დილა მშვიდობისა. ტრადიციულად ვერ ვკითხულობ იქ რას წერდა, ამიტომ ნუ რაფერს ნუ დაწერთ, ძალიან გთხოვთ. მე ამას წინათ გავაზიარე კედელზე წიგნი ასეთი ჟურნალისტისა, რომელიც გახლავთ ინგლისელი, ბრიტანელი ქალბატონი არის, ემა ბერნ, აი ესე იკითხება ბარნ, B W N R E, მე მგონი, და მან დაწერა წიგნი გინება კარგია შენი ჯანმრთელობისთვის. თურმე ასეც ყოფილა. ნუ რა თქმა უნდა, სახალისო წიგნია, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეხლა მარტო მე რომ აი ხა რას მწერ, გამარჯობა, რაღაცა ფათათე თუთუთუ ვერ ვკითხულობ იოლკი-პალკი რა. ხო და ეს წერს რომ სტატისტიკური მონაცემებით, ესე რო იცი ხოლმე ერთი ჟურნალისტი, სტატისტიკური მონაცემებით. სტატისტიკურად მოკლედ გამოკვლეული იქნა, რომ გინებას ჰქონია საოცარი გამაჯანსაღებელი ეფექტი ადამიანების ჯანსა და სულზე, ჯანსულო, ჯანსულო, ნანანანანანა, ხო კაია. კვლევებმა ისეც აჩვენეს, რომ გინებას და ცუდი სიტყვების ხმარებას აქვს ტკივილგამაყუჩებელი ეფექტი და ამის დასტურებიც არის ამ წიგნში. იქ რაღაცა ხელი ჩაყვეს ორმა მონაწილემ გაყინულ ყინული ან წყალში თუ ყინულში და ის ვინც მეტს იგინებოდა. იმან უფრო დიდხანს გაძლო, იმიტომ რომ იგინებოდა, მე რას გევარ ეს ვამპირის მასკარას სად დავითრიე. ხალხო, ტყუილად მწერთ. სათვალე რო არ მიკეთია, ეს იმას ნიშნავს, რომ არ ვკითხულობ, ვერ ვკითხულობ. მაშინ გავიკეთებ და კითხვებზე პასუხი გინდათ? დაიცა სხვა თემით ვარ შემოსული, ხო? ასე და სხვათა შორის ის ქირურგები და ის პილოტები, რომლებიც უფრო მეტს იგინებიან, უფრო კარგად ასრულებენ თავიანთ სამუშაოს. აი მოგეწონა ჩემი სუნამო? კი. რა სუნამოა მეკითხება და არ მეუბნები სეკრეტ ფირმია მეთქი. არა რო გითხრა? აქით არ არის. მაგ არ არის. იცი რაზე ვკლევდები ხოლმე ხანდახან? აი რომ წერენ ხოლმე ბიორევიტალიზაცია ჯობია თუ ბოტოქსი? შესაბამისად მე უნდა ვთქვა, სად ერეკლე, სად შემიყლე. ასე არ არის? ეს ბასიკია? კი. ანუ ეკონომია. ბასიკი, ხო? კი, ეს ანუ ეკონომია იქვე, მაგრამ შევცვალეთ ბასიკი. ბასიკი არ ქვია ამას. აბა რა? ინგლისურად არის basic. Basic. აი მე მასაჟი დროზე მასაჟი ჩქარა. ისეთ შეიძლება თქვენთან სურათი რო გადავიღოთ. კი ბატონო, გადაიღეთ სურათი, ოღონდ ჰაილა არ დამიშალოთ. სურათი. სასურათეთ მაქვს ეხა თმები მე, ჰა?.